ჩვენთან სტუდიაში იმყოფება საბურთალოს მაცხოვრის ამაღლების სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოცი კახაბერ გოგოტიშვილი. დაგულოცეთ მამაო. მეთმა დაგლოცოთ. იავშიტავს. თქვენ და თქვენ სიფას მაყურებელს. მადლობას მოგახსენებთ მამაო ჩვენთან სტუდიაში მობრძანებისთვის. ჩვენ უნდა დღეს ვისაუბროთ კვირას წაკითხული სახარების შესახებ იგავი მთესველზე. ეს სახარება იქნა წაკითხული. პირველ რიგში მისი შინაარსობრივი მხარე რო გავაცნოთ ჩვენს ტელემაყურებელს და შემდგომ უფრო განვაზოგადოთ ჩვენი საუბარი. დიახ, შევეცდებით არ დავარღვიოთ დღესაც ტრადიცია და საკვირაო სახარების შესახებ გითხრათ ორიოდე სიტყვი, თუმცა კი აქვე აღვნიშნავ, რომ ჩვენ ამ იგავის შესახებ არაერთგზის გვისაუბრია და სახარების დიდებულებაც სწორედ ეს არის, რომ ამ უწურავი თემა ერთი იგივე სიუჟეტზე და იგივე მონაკვეთზე შეიძლება ძალიან ბევრი რამ ითქვას სხვადასხვა კუთხით და ძალიან ბევრი ზნეობრივი სწავლება შევიძინოთ და შევითვისოთ ამ სახარებისეული იგავიდან, რომელსაც დღეს ჩვენ ახლა ვაპირებთ განვიხილოთ. ეს გახლავთ იგავი მაცხოვრის მიერ წარმოთქმული თესვარის შესახებ, რომ გამოვიდა ადამიანი თესლის დასათესად და მოაქვს რაღაცა ჭურჭლით, ბუნებრივია ეს თესლი, რომელიც მიწაში უნდა ჩაათესოს და ის რაღაც ადგილას დაიყრება გზაზე, ვთქვათ, რომელიც სანამ მივა გამზადებულ ნაკვეთთან დაიყრება გზაზე. მოვლენდა ფრინველები აკენკავენ მას, დაიყრება კლდოვან ნიადაგზე, სადაც მოუმზადებელია ჯერ კიდევ მიწა, დაიყრება ასევე ისეთ ნიადაგზე, სადაც ეკლებია და ეკლები შეაშთობენ, არ მისცემენ გაზრდის საშუალებას და მერე ბუნებრივად, სადაც უნდა დაეყარა მას ეს თესლი, იქ კეთილ ნაყოფიერ ნიადაგზე, ანუ მომზადებულ ნიადაგზე უკვე იქ დაიყრება და გამოიღებს ის შესაბამისად ნაყოფს, მაგრამ იქ ვთქვათ კლდოვანი ნიადაგის, რომ უბრალოდ დავიწყოთ მოკლედ, რო აგიხსნათ, რომ გზაზე სადაც დაიყარა და ჩიტები აკენკავენ, ეს გახლავთ ღვთის სიტყვა, სადაც ადამიანმა საერთოდ არ მიიღო, არ შემოუშვა თავის შესიტყვა და მაშინვე წარიტაცეს, როგორც ფრინველებმა აკენკეს, ესე ეშმაკმა თქვა წარსტაცა ადამიანს ღვთის სიტყვა. კლდოვანი ნიადაგი იმას აღნიშნავს, რომ ძირი ვერ მოიბა, ანუ კი შემოვიდა ეს სიტყვა შენში, მაგრამ ძირი ვერ გაიდგა, ვერ განახორციელა ადამიანმა ეს ღვთის სიტყვა და შესაბამისად არც აქ არ მიეცა საშუალება, რომ ღვთის სიტყვა განხორციელებულიყო ადამიანში. ეკლოვანი ნიადაგი იმას ნიშნავს, რომ ამ ცხოვრებისეულმა საზრუნავმა მოაშთო ეს სიტყვები და უფრო მეტად გადაზალა ამ ცხოვრებისეულმა საზრუნავმა ადამიანი, ვიდრე ვთქვათ ზეციურზე ფიქრმა. და კეთილი ნიადაგი ნიშნავს იმას, სადაც ჩაითესა ეს ღვთის სიტყვა და კეთილი ნაყოფი გამოიღო, შესაბამისად გულისხმობთ იმას, რომ ადამიანი ცხონებისთვის გაემზადა. ეს ძალიან მოკლედ რაც მინდოდა მეთქვა ამ იგავის შესახებ, იმიტომ ასე მოკლედ გადმოგეცით, რომ ამ იგავს თვითონ მაცხოვარი განმარტავს, იმიტომ რომ მოციქულები ეკითხებიან, რომ განგვიმარტე ჩვენ რა არის ეს იგავი და ზუსტად აი ამ სიტყვებით განმარტავს მაცხოვარი თვითონ აი ამ იგავს. უკეთეს განმარტებას, რა თქმა უნდა, ვერავინ ვერ წარმოთქვამს. მაგრამ მე დღეს ერთ რამეზე მინდა გავამახვილო თქვენი ყურადღება და მაყურებლის ყურადღება, რომ როგორ ცდილობს წუთი სოფელი, რომ სახარებისეულ სიტუაციებს, რაღაც აი ამ მოთხრობებს, იგავებს დააშოროს ადამიანი. იმიტომ რომ მაშინდელი იგავები, რომელსაც მაცხოვარი წარმოთქვამდა, ჯერ ერთი ეს ისეთი იგავებია, რომ ყველასთვის გასაგები იგავი იყო და არაფერი უცხო ამაში არ არის. ჩვენ ყველას გვინახავს ალბათ სოფელში ვინ არ ყოფილა, რომ როგორ თესავენ, თქვათ, გლეხები ყანას, რომ მართლაც გაამზადებ, რაღაც ჭურჭლით მიაგო და როგორ აყრიან უკვე გამზადებულ ნიადაგზე და შესაბამისად სანამ იქ ჩავლენ ამ გამზადებულ ნიადაგს, შეიძლება მართლაც გზაზეც დაეპნათ და ქვიან ადგილასაც დაეპნათ და ეკლიან ადგილასაც. ეს აბსოლუტურად ბუნებრივი ამბავი, არავის არ გაუკვირდება ეს. ისევე როგორც თქვათ, ქალბატონების უმრავლესობა შედავდა თქვათ მსმენელებში და შეიძლება იგავი წარმოეთქვა, როგორ მოზელს ქალი ცომს და მერე შერთავს საფუარს და როგორ და სათასასუფეველი შეედა. ანუ იგავი ყოველთვის ისეთი რამ ახლობელი იყო ადამიანისთვის, ყოფითიდან გამომდინარე თქვათ, ვენახებს ხედავს და მევენახეების შესახებ იტყვის იგავს და ასე შემდეგ, სულ რაღაც ახლო მყოფობაში იყო ამ ადამიანებთან. დღევანდელ დღეს ჩვენ განსაკუთრებით ვინც ქალაქში ვცხოვრობთ, ეს იგავი შეიძლება ცოტა სხვანაირი აღსაქმელი იყოს, იმიტომ რომ ჩვენ არ ვთესავთ და არ ველოდებით ამ მოსავალს. ამიტომაც თქვის, რაც თქვი დასაწყისში, რომ როგორ ცდილობს, რომ სახარებისეულს სულ დაშორდეს. და რითი დაშორდეს, იცით, რომ რა განსხვავება იმ ადამიანში, რომელიც მაშინ აი ესე აბსოლუტურად მიწაზე იყო დამოკიდებული და დღეს ქალაქში ცხოვრები ადამიანი, რომელიც ჩვენ ძალიან ხშირად ვერც კი ვაცნობიერებთ ამას, რომ მაშინვე გვინდა ყველაფერი.
აი რაღაცა თქვათ რომ შეხვედი სალონში და თმა შემოიკეთე და იქვე გადაიხადე ეს ფული და მაშინ მეხდება ყველაფერი ეს აღებ მიცემ იმ წუთშია ყველაფერი იგივე პური ართესა ხო რაღაც ფულს გადაიხდი პურს აიღებ ყველაფერში ერევა ადამიანი თქვათ იქ არანაირი პრობლემა აღარ უდგას წვიმა როა წამოვიდე შეუძლია ღრუბლები გაფანტოს მაგალითად და ასე შემდეგ თვითონ გონია რომ განაგებს ყველაფერს აი ეს ადამიანი რომელიც მიწასთან ცხოვრობდა და მიწაზე იყო დამოკიდებული აბსოლუტურად ღმერთზე იყო მინდობილი იმიტომ რომ იცოდა რომ თუ აქედან მოსავალი არ მოვიდოდა მშიერი დარჩებოდა და ის ერთდღიანი ეს მუშაობა რომ ერთდღიანი არა უბრალოდ იმას მერე მოვლა პატრონობა ჭირდებოდა რომ არ გაველურებულიყო ეს შენი კეთილი ჩათესილი თესლი და მთელი ზაფხული იმიტომაც მუშაობდა რომ ზამთარში მერე გამოკვებილიყო და შესაბამისად მაშინვე არ ელოდებოდა მაშინვე არ უდგებოდა შედეგი როდესაც დათესავდა რაღაც გარკვეული თვეების შემდეგ იმ კიდა შედეგს რაც ჩვენთვის უკვე უცხოა და ამას ვეღარ ვეგუებით, იმიტომ რომ ამ წამსვე გვინდა ყველაფერი, ამ წამსვე უნდა გაკეთდეს ყველაფერი. მაგრამ მაინც გეტყვით რომ ჩვენ რაღაცა ეს ბეტონის კლეტკები რომ შევიქმენით და ვცხოვრობთ ქალაქის პირობებში, ჩვენთვის ეს დღევანდელ დღეს გაუგებარია. ჩვენ თვითონ შევიქმნით ადამიანისთვის ბუნებრივი პირობა გახლავთ ის რისთვისაც შეიქმნა, ნახეთ სად შეიქმნა, ედემის ბაღში, კორპუსში კი არა, ედემის ბაღში შეიქმნა და ბაღისთვის შეიქმნა, ბაღისთვის უნდა მოევლო. შესაბამისად ეს ყველა ადამიანს აქვს, ყველას აქვს მიწის სიყვარული, რაღაცა ყველას უხარია ეს მიწის სურნელი, თქვათ გაზაფხულზე რომ ან მოხნულ მიწას გაოვლის, ან რაღაცა სასიამოვნო გრძნობა ყველას ეუფლება, ყველას მოუნდება რომ რაღაცა მიწა ერთხელ მაინც გაჩიჩქნოს, ეხა შეიძლება მე აღარ ესიამოვნოს ბევრი მუშაობა, იმიტომ რომ ძიმე სამუშაოა მიწასთან, მაგრამ ყოველთვის უჩნდება რაღაცა, იმიტომ რომ ეს აბსოლუტურად მისი ბუნებრივი მდგომარეობა და ამ მიგავს არ მინდა გადაუხვიოთ ან მაგრამ ამავდროულად აგიხსნათ რომ ერთია თქვათ ის ნიადაგები რომლის შესახებაც ჩვენ არერთგზის გვისაუბრია და გვითქვამს რომ სხვადასხვანაირი ადამიანები არსებობენ თქვათ რომ ვიღაცა საერთოდ არ იღებს ამ სიტყვას ვიღაცა არ აძლევს საშუალებას განვითარდეს მაგრამ მეორეა ახლა დღეს ჩვენი თავი რომ წარმოვიდგინოთ როგორც მთესვარი რომ რასაც დავთესავთ იმას ვიმკით და ეს არის ჩვენი ცხოვრება დღევანდელი ქალაქში. იმიტომ რომ რასაც ვთესავთ, იმას ვიმკით, რომ ამ წამსვე გვინდა მოსავლის მიღება, ამ წუთშივე გვჭირდება ყველაფერი და არ ფიქრობთ ისე, როგორც ფიქრობენ, თქვათ, როგორც აზროვნებენ სოფელში მცხოვრები ადამიანები და მათი აზროვნება გაცილებით ჯობს ჩვენს აზროვნებას, იმიტომ რომ ისინი უფრო დინჯები არიან და ეს სიმდინჯე მოთმინებას, სიმდინჯე სიმდაბლესაც აძლევს ადამიანს და რაც თავია ფიქრის საშუალებას აძლევს ადამიანს რომ ღმერთზე მეტი იფიქროს. აქ ჩვენ თითქოს ამისთვის აღარ გვრჩება დრო, იმიტომ რომ ყველაფერი თითეული წუთი გათვლილი გვაქვს, თითეული წუთი რაღაცა ესე გაანგარიშებული, იქ თქვათ თანხა გადადებული, ა ყველაფერი ამისთვის, იმისთვის, იქ აი თითქოს ღმერთი აღარ გჭირდება. აი ეს არის ქალაქში ცხოვრების პრინციპი ძალიან ხშირ შემთხვევაში, რომ აღარაფერში აღარ სჭირდება მას ღმერთი, იმიტომ რომ თუ კი მუშაობს და აქვს შემოსავლის, უბრალოდ ის დამშემოსავლის რას იყიდეს, როგორ იყიდეს გამზადებულს პირდაპირ და გლეხკაცი ესე ვერ არის, იცით? იმიტომ რომ ის აბსოლუტურად დამოკიდებულია იმ მოსავალზე, რომელიც მან უნდა დათესოს, რომელიც მან უნდა მიიღოს, იმიტომ რომ მას არა აქვს ესეთი სამსახურები სოფლებში კი არა ქალაქში ჭირს მოგეხსენება და ეხლა სოფელში არაფრით არის ესეთი სამსახური არა აქვს რომ ეხლა შემოსავლები ქონდეს და ყიდულობდეს ყველაფერს დამოკიდებული ემაზე რომ რაღაცას დათესავს და ღმერთს ევედრება რომ არ ზედმეტი წვიმით გაფუჭდეს არ ზედმეტი გვალვით დაზიანდეს და ეს ლოცვა ვედრება რაღაცა ღმერთთან ამყოფებს ადამიანს და მინდობა ღმერთზე ღმერთის სარწმუნოება რომ ღმერთი მწამს არ არის საკმარისი ღმერთზე მინდობილი უნდა იყოს ადამიანი, რაც გვაკლია ჩვენ თანამედროვე საზოგადოებას. აი ამის შესახებ მინდოდა მეთქვა, შეიძლება ცოტა ვრცლად გამომივიდა. არა, საინტერესოა. საუბარი, მაგრამ არის ჩვენში ეს პრობლემა, აი ეს რაღაცა დაჩქარებული სწორედ ამიტომ არის ძრო რომ ყველაფერს ესე ვაკეთებთ და მინდა აუცილებლად შევეხო იმ თემას, რომ ჩვენ ცხოვრება ესეა, რასაც დავთესავთ, იმას ვიმკით აუცილებლად. ეს შეიძლება 20 წლის შემდეგ იყოს, 5 დღის შემდეგ იყოს, მაგრამ რასაც დავთესავთ, იმას მომიმკით. ბიბლიური მაგალითებიც ამის შესახებ არაერთგზის ბიბლიაში მოთხრობილი მაგალითი შეგვიძლია მოვიხმოთ, არა ერთი და მრავალი, მათ შორისაც მახსენდება ეს გახლავთ. საუკეთესო მაგალითი გახლავთ ის, რომ იაკობმა როგორ მოატყუა თავისი მამა ისააკი. და მოხდა ესეთი რამ, რომ უნდა ეკურთხებინა ისააკს უფროსი შვილი ესავი, თუმცა კი ტყუპები იყვნენ, მაგრამ პირველი ვინც დაიბადებოდა მას ეკუთვნოდა პირმშოობა და შესაბამისად ის უნდა ყოფილიყო გამგრძელებელი ამ პატრიარქობისა და იაკობმა ჩაიცვა ესავის ტანსაცმელი, ისააკს თვალებში ხედვა უჭირდა და მივიდა და მოატყუა ესავი ვარო და ვერიცნო მამამ და აკურთხა მოკლედ იაკობი.
ამის შემდგომ გადის 7 წელი იაკობი მიდის თავისი დედის ძმის ქვეყანაში შუამდინარეთში და იქეთ ცოლის მოყვანას აპირებს და ლაბანს ესე იგი მოელაპარაკება რომ 7 წელი შენთან მიმუშავებ და მოვიყვან შენს ქალიშვილს რაქილს ცოლად და 7 წლის შემდეგ როდესაც დადგება ცოლის შერთვის დრო მას მოატყუებენ ტანსაცმელს ჩააცმევენ რაქილის უფროს დას ლიას საპატაძლოს და მოგეხსენებათ აღმოსავლეთში ქალბატონები ისე იმოსებოდნენ რომ სახე არ უჩანდათ და ის ვერ მიხვდება ვიზე იქორწინებს მეორე დღეს გაცხადდება ეს რომ რაქელზე კი არა ლიაზე იქორწინა და მაშინვე მიხვდება გაახსენდება წმინდა მამები ამას ამბობენ რომ ნახეთ რამდენი წელია გასული მაგრამ ის ტყუილი არ დარჩა ესე რაღაცა იგივე მიიღო აუცილებლად იგივე მიიღო ნახეთ იგივე ტანსაცმლით და ვერ ხედავდა ვინ იყო ამ ტანსაცმელში ის როგორც ისააკი ვერ ხედავდა იმიტომ რომ თვალისჩინი არ ქონდა ამას კი ქონდა თვალისჩინი მაგრამ ტანსაცმელში ცელში ვერცნობდა ვინ ვიზე აქორწინებდნენ და დაქორწინდა ლიაზე და მიხვდა რომ ეს პასუხი იყო მის საქციელზე. ასე რომ ყველა ადამიანი უნდა ხვდებოდეს რატომაც აქვს განსაცდელი, რაღაცა ტკივილი აქვს, უნდა ხვდებოდეს რატომაც აქვს, იმიტომ რომ მან რაღაცა გააკეთა. და მეცაც გეტყვით, რაღაცა სიხარული და მადლი მოეფინა მას, შეიძლება აღარც კი ახსოვს და კარგია რომ არ ახსოვს, მაგრამ რაღაცა საქმე აქვს ესეთი გაკეთებული და ეხლა სამაგერო მიიღო. ანუ რაღაცა დათესა და რაღაცა მოიმკო. Ну, გარკვეული დროის შემდეგ ისევე როგორც აი იაკობის მაგალითზე გითხარით, რომ 7 წელი გავიდა, 7 წელი იმსახურა და 7 წლის შემდეგ მან ესეთი შედეგი დაუდგა მას მის ცხოვრებაში. ასე რომ არ არსებობს ადამიანი, რომელიც რასაც თესავს, იმას არ იმკიდეს, აქვე ამ ცხოვრებაშივე რომ არ იმკიდეს და ცუდად არის იმ ადამიანის მდგომარეობა, რომელიც ვერ ხვდება თუ რატომ აქვს მას ესა თუ ის განსაცდელი, რომელიც ვერ ხვდება აი რატომ რისთვის ამის ძებნას იწყებს, იმიტომ რომ რაღაცა ესეთი დათესა, რაღაცა ესეთი გააკეთა, ფლაშეცდომა ამის ეს ან ღმერთში როცა ეძებ რომ თითქოს წარმოდგენაში შეიძლება შეგეკნეს რომ აი უსამართლობამდე მიდის, ღმერთის უსამართლობამდე ძალიან ხშირად ადამიანური მსჯელობა, იმიტომ რომ ვერაფრით ვერ გაიგებს მაგალითად რატომ გარდაიცვალა ახალგაზრდა ადამიანი, რატომ ძალიან ბევრი რამ ჩვენთვის აუხსნელია, ძალიან ბევრი რამ ეს ჩვენ სახელს ვერ დავარქვევთ, ვერ ვიტყვით რომ ეს ამიტომ ან იმიტომ არ გვაქვს ესეთი მჭრეტელობა და ხედვა. ამიტომ გამოძიება ამისი რომ დავიწყოთ ახლა რომ რატომ დაუშვა ეს ღმერთმა და შეიძლება ჩიხში შეიყვანოს ადამიანი და რაღაცა დაპირისპირებაში შევიდეს უფალთან. აქედან გამომდინარე ჯობს რომ სიმდაბლით შეგუოს იმ მოცემულ განსაცდელს რომელიც მას მიეცა და ახსოვდეს ერთი რამ რომ რაღაცა ეთყობა ისეთი დათესა რომელსაც ეხლა იმკის. არავინ მინდა შევაშინო ეხლა მე განსაცდელში მყოფი ადამიანები სამწუხაროდ არიან ვის ავადმყოფობა ვის რაღაც გასაჭირი აქვს ვის რაღაც გარდაცვალების გამო შეიძლება წუხდეს. არავინ მინდა შევაშინო, მაგრამ ეს ცხოვრება მოგეხსენებათ ესე ესე არის და კანონზომიერება ერთგვარი ხო? ხშირად ჩვენ რაღაცების შეცვლა არ შეგვიძლია. ეს გეთახმებით. მამა, აი მე მგონი არ გადავხოთ თემას, ეხა გამიჩნდა ეს შეკითხვა რომ გისმენდით, აი ხშირად არის ხოლმე გავიგებთ ესეთ აზრს რომ აი ხილულიც არის. ერთია თქვა ჩვენი პირადი რაღაცა ცხოვრების წესი, რომელსაც ჩვენ აუცილებლად მივხვდებით შინაგანად, თუ კი ყურადღებით იქნებით, რაღაც რომ გჭირს და რაღაც რომ დაგვემართა, რატო დაგვემართა? თავარი ამას არ გავექცეთ, თორე ის ყოველთვის გვეუბნება და გვახსენებს თავს, ხო? ის მაგალითის მოიყვანეთ საოცარი ძველი აღთქმიდან. მაგრამ არის ხოლმე აი ხილულად ჩანს ის, რომ ადამიანებისგან გაიგებთ, ან მეზობლებისგან, ან ნათესავებისგან, რომ აი ხილულად იცხოვრა ისე, რომ არასწორად ასე ვთქვათ, რაღაცა არ ვიცი კრიმინალური გზით, რა ვიცი, არასწორად და არ მიიღო ასე ვთქვათ, ანუ იცხოვრა ჩვეულებრივად. არ დაისაჯა და მე ვიჩნდებათ ხოლმე ადამიანებს, რომ აი ეს არის სამართალი კაცო, ეხლა აგერ მშვენიერი ბიჭი 20 წლის რა დაუშავები ახთვის წინაშე აღარ არის გარდაიცვალა და ნუ უხეში მაგალითი მოყვას, მაგრამ ხომ მეთანხმებით და გაიგებთ რომ ეს ცოცხალი უნდა იყოს, აი კრიტიკულად იყიან ხოლმე ადამიანები. აი ამ შემთხვევაში უჩნდებათ ხოლმე სამართლობის განცდა ადამიანებს, რომ აი თუ კი ასეა რომ მე ვისჯები იმის გამო რაც წარსულში დავაშავე და ის ვიღაცა რომელსაც ასევე ვხედავ რომ არასწორად ცხოვრობს, მაგრამ შვენივრად ცხოვრობს, აი აქ კითხვის ნიშნები ჩნდება ხოლმე და აქვე დავამატებ ბოდიშს ვიხდი, აი თუ კი თვითონ არ დაისაჯა ვთქვათ ამ ქვეყანაზე ადამიანი ვინც მართლა არასწორი გზით იცხოვრა, შესაძლოა თუ არა ეს კითხვებიც ისმის ხოლმე რომ აი მის შთამომავლობაზე
გადავიდეს მისი ცოდვა ან შვილზე, ან შვილიშვილზე და ასე შემდეგ. ესეც გამიგია, რომ აი მე მსგავსაო სიტყვაზე რაღაცა, აი სუბტა ბაბუამისია ასეთი იყო და აი ა თვითონაც ნახე რაც მოსდის, ამის გამო მოსდის. მე მგონი გასაგებად თავს. დიახ, მე მოგახსენებ პირველ რიგში იმას გეტყვით, რომ მართლაც არსებობს ადამიანებს ხედავთ, რომლებიც აი არაეკლესიურები არიან, თქვა უღმერთო ცხოვრობენ. შეიძლება უფრო მეტიც ითქვას, რომ აი მტაცებლები არიან და ვიღაცა გამწარებული ყავთ და ქონებაც სწორედ ამით მოიხვეჭეს და ვიღაცას მოპარეს, ვიღაცა გაძარცვეს და ასე შემდეგ ან თანამდებობით ისარგებლეს. რა მნიშვნელობა აქვს? ბევრი მაგალითი შეგვიძლია. ხო, და ღმას იბერეშია და ცხოვრობს და გარეგნულად არც კი ჩანს რომ რა, მაგრამ ასეთი მსჯელობის უფლება არ აქვს, იმიტომ რომ ჯერ ჩვენ არ ვიცით შინაგანად რა ხდება ესეთ ადამიანში, იმიტომ რომ მე როგორც მღვდელ შემიძლია გითხრათ რომ მომისმენია მსგავსი ადამიანებისთვის, რომლებიც სიმშვიდეს ვერ პოულობენ. ვერ საკუთარ თავს ვერ ამშვიდებენ და მიუხედავად იმისა რომ ამ ქვეყნიურად ყველაფერი აქვთ, ყველაფერი ნახეს, იმოგზაურეს, რა ვიცი, აი თუ რაიმე სურვილი ჰქონდათ, თითქმის ყველა სურვილი შეიძლება, მაგრამ სიმშვიდეს ვერ პოულობენ ესეთი ადამიანები და მათი უბედურება სწორედ ის არის, რომ ერთი სიმშვიდეს ვერ პოულობს და მეორე უბედურება ის არის, რომ გზას ვერ პოულობს, გზას, რომელი გზაც მას გაგაცმენს ამ ყველაფრისაგან. ანუ ეკლესიაში თითქოს მოსვლას ცდილობს, მაგრამ ამ პარტავნება არ უშვებს, იმიტომ რომ ეხლა მოვიდეს და აღიაროს ეს წოდები, ძალიან ბევრი რამ უნდა დათმოს და ეს და დათმობაც ძალიან ძნელია, იმიტომ რომ ვიღაცას თანამდებობა არ ეთმობა, ვიღაცას ქონებრივი მატერიალური მდგომარეობა არ ეთმობა, ასე შემდეგ. მაგრამ ვიღაცას იმიჯი, ხო, მაგრამ თქმა იმისა, რომ ეხლა ან შეშურება იმისა, რომ რა კარგად ცხოვრობს ეხლა ის და მე აგერ ეკლესიაში დავდივარ, ძალიან ხშირად შეიძლება მართლაც ის იყოს, რა ქვია, სათქმელი, რომ მე დავდივარ ტაძარში, მარხულობ, ლოცულობ და რაღაცა არ მაქვს, არ მომეცა და იმას ყველაფერი უნდა გეცოდებოდეს ეს ადამიანი, იმიტომ რომ არავინ არ დარჩება რომ სამაგერო არ მიეზღოს მას თავისი მოღვაწეობის გამო. ვიღაცა თუ მარხულობს და ლოცულობს და სიმდიდრე არ აქვს, არაფრით არ ნიშნავს ეს იმას, რომ მომავალ ცხოვრებაში მას ეს არ ექნება ყველაფერი. და პირიქით, ამას ახან აქ აქვს ყველაფერი, ღმერთი მას აცდის, შეიძლება და ღმა სიბერეშიც, იმიტომ არის, რომ აცდის, რომ იქნებ მოვიდეს ეს ადამიანი გონებაზე და სწორი გზით დაიწყოს ცხოვრება. შესაბამისად, მან თუ აქ მიიღო უკვე ყველაფერი, იქ აღარაფერი აღარ დარჩენია. და აღმოჩნდება იქ რაღაც დიდ უბედურებაში. შესაბამისად, არასდროს არ უნდა შეშურდეს მორწმუნე ადამიანს, არასდროს არ უნდა შეშურდეს ურწმუნო ადამიანისა, იმიტომ რომ თუ აქ დაიკმაყოფილა მან ყველა სურვილი, იქ დარჩება სურვილებ დაუკმაყოფილებელი. არც ის არავინ არ ეფიქროს, რომ თითქოს ცათასასופველი ის არის, რაც აქ ჩვენ დაგვაკლდა, იქ ავინაზღაურებ. ცათასასופველი სხვა რამეა, ხო, აქ რაღაცა ხორციელი სიამოვნება მოვიკელი და იქ ავინაზღაურებ ამას, ეხა მარხულობდი კაც და არ ვჭამდი და იქ ბევრ შევჭამ, ასეთი რამ არავინ არ მოიგო. არის იქ ჭამასმა. არ ჭამასმაზეა და არ ცხოვრის ამომნებაზეა დამყარებული ცათასასופველი, სულიერი სიხარულია. მაგრამ გულისხმობ, რომ ის თავის თავს ასე ახარებდა, გონია რომ ის სულსაც ასე ახარ, ასე გაზარდა მან თავისი სული. აღზრდა ხო ადამიანში ხდება ის კეთილი თესლი, რომელიც ჩაითესა, როგორც ნერგი ამოდის და მას მოვლა ჭირდება და რაღაც გარკვეული პერიოდის განმავლობაში წყლის დასხმა ჭირდება, აღორძინება ჭირდება. სწორედ ესეა ღვთის სიტყვა შენ. ესე უნდა აღზარდო შენ საკუთარი სული და რასაც მიაჩვევ, თუ მიაჩვევ ხორციელ ფუფუნებას, რა თქმა უნდა, ამაზე გადაერთვება და გონია რომ ეს არის მისთვის სიამოვნება. თუმცა კი როგორც უკვე მოგახსენეთ, სიმშვიდეს ვერ პოულობს მსგავსი ადამიანი, მაგრამ ნუ ამითი მაინც რაღაცა ინუგეშებს თავს, რომ არაფერს არ იკლებს, რაღაცანაირად ცდილობს რომ ხორცი დაამშვიდოს ამ მოთხოვნილებებით და გონია რომ სულსაც იმშვიდებს. და პირიქით, როდესაც ადამიანი სული სხვა რამეს ითხოვს და პირიქით, როდესაც ადამიანი ღვაწლშია, მარხვაშია, ლოცვაშია, რაღაცა საეკლესიო გალობა ესმის ყოველ კვირეული, მას აბსოლუტურად სხვა განცდა აქვს, სხვა მიმართულება აქვს და სხვა ფიქრი აქვს. და ასეც უნდა იყოს ადამიანში. ღმერთზე უნდა ფიქრობდეს, ნამდვილად უნდა დაუთმოს რაღაცა დრო. მიუხე მოუკლებელად ილოცევდითო პავლე მოციქულის ეს სიტყვა, ჩვენ ხშირად გაგვიჟღერებია თქვენი ეთერის საშუალებითაც და წმინდა წერილს ვინც კითხულობს, უნდა ახსოვდეს რომ რას ნიშნავს ეს მოუკლებელი ლოცვა. რომ გამოდმებული ფიქრი ღმერთზე, როგორ შეიძლება ეს ესე ხდებოდეს, იცით, რაღაცა პროფესია აქვს, ყველა ექიმი ხარ, აი კეთილსინდისიერი ექიმი რომ ხარ, ესეც კი ღვთისმსახურებაა. რაღაცა მასწავლებელი რო ხარ და კეთილსინდისიერი, ოჯახის დიასახლისი რო ხარ და რომ შვილების აღზრდას შეალევ თელ შენს ენერგიას,
ეს არის ფიქრი, განუშორებელი ფიქრი ღმერთზე, რომ შენ აი ამ მოვალეობას უბრალოდ ისე ასრულებ, რა ჯვარიც დაგეკისრა. Და არა პირიქით, რაზეც წეღამ ლაპარაკობდით, რომ ადამიანმა თანამდებობით ისარგებლა, რაღაცა მიიტაცა, ვიღაცას მოპარა, ვიღაცა გაძარცვა და ასე შემდეგ და იქ მაყოფილებს თავის მოთხოვნილებებს. უბედურია რა თქმა უნდა ესეთი ადამიანი და სიმშვიდეს ვერასდროს ვერ პოვებს. აღარ დაგვჭა თითქმის, რომ აი გადასვლას რაც შეეხება, мама, ესეც ხო ხშირად ხსენიათ, რომ აი თითქოს თვლიან ადამიანები, რომ ამიტომ ხომ არ დაისაჯა ჩემი შვილი, რომ თქვათ აი ბაბუ ამის იყო ასეთი, ამას ამბობენ, ანუ დიახ, ამაზე ვერდი პასუხეთ. ცოდების მოკითხვა არ ხდება, მამისეულ ცოდვას შვილს არავითარ შემთხვევაში არ მოკითხავენ, თუმცა კი აქვე უნდა აღინიშნოს, რაც წეღამ თქვითოთ, რასაც დათესავს ადამიანი, აუცილებლად იმას მოიმკის და შეიძლება მოიმკოს ეს მისმა შთამომავლობა. მოიმკოს თუნდაც ის, რომ რაღაცა ოჯახს ეჭვის თვალით უყურებდნენ ადამიანები, იმიტომ რომ ამ ოჯახში თქვათ ვიღაცა უხეირო კაცი ცხოვრობდა და რომ გარდაიცვალა, მის შვილების იმედიც არ აქვთ, რომ უკეთესები იქნებიან. ესეც კი რაღაცა ერთგვარი მომკაა. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ იმ კაცმა ესეთი რამ დათესა თავისი ცხოვრების შედეგად, რომ არ უყვარდა საზოგადოებას სამწუხარო რეალობა. ცები არიან ნამდვილად ესეთი, რომ აი მეზობლები გამწარებული ყავს რაღაცა ირგვლივ ხალხი და არავის არ სურს მასთან ურთიერთობა და მისი ოჯახისთვისაც რაღაცა დაბრკოლებად იქცევა, იმიტომ რომ ვეღარ ენდობიან, ფიქრობენ რომ ის თუ ესეთი იყო შეიძლება შვილიც, შეიძლება სინამდვილეში ესეც არ იყოს, მაგრამ ის რომ მამისეული ცოდვა შვილს მოკითხონ არავითარ შემთხვევაში, თვითონ ყველა თავის პირადულ ცოდვაზე აგებს პასუხს, მაგრამ მომკით შეიძლება კი მოიმკოს რაღაცა წინაპრების დათესილი შთამომავლობა. დიდი მადლობა. ასე რომ გვახსოვდეს, ხშირად გვავიწყდება ალბათ ეს ჩემ თავს პირველ რიგში შევახსენოთ, რომ რასაც უნდაც ამიტომ უნდა კეთო თესოს იკეთე, რომ შენმა შთამომავლობა არ მოიმკოს და ეს ძალიან ხშირად გვიწვნევი რაღაცა ჩვენს თავზე, აი განხილვები რო არის ისტორიული გასხვის ეს მიწები რაღაცები გასცეს დღეს დღევანდელ დღეს ამ მდგომარეობაში ამის გამო საქართველოს, რომ დაცალეს მთა და ჩამოიყვანეს და დაბლა დაასახლეს, ეხა პრობლემა გქონდა თაში აღარავინ აღარ ცხოვრობს, აქ ვეღარ ვეტევით, იქ აღარავინ აღარ ცხოვრობს და ხო და მსგავსი მსგავსი პრობლემები, ეს არის ის, რომ ესე დავთესეთ და ამას ვიმკით ახლა დღეს. დიდი მადლობა. საინტერესო საუბრისთვის, мамо, შევახსენებ ჩვენს ტელემოყურებელს, ჩვენთან სტუდიაში საუბრობდა საბურთალოს მაცხოვრის ამაღლების სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი კახაბერ გოგოტიშვილი.